კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოში არის არჩევნები, პოლიტიკური პარტიის წევრებმა, მათმა PR სამსახურებმა გამოფინეს უკვე პლაკატები. მე მონაწილეობდი ამ სფეროში და მინდა უფასო რჩევები მივცე პოლიტიკოსებს. თბილისის მერობის კანდიდატი ბატონი ნარმანია უნდა იყოს ასეთ პლაკატზე გამოსახული. ეს პლაკატი ხაზს გაუსვამს მის იდენტიფიცირებას თბილისთან და სლოგანიც უნდა იყოს ნებისმიერი, მაგრამ ბოლოში ტო. ბატონი კუკავა აი ასეთ ბილბორდზე უნდა იყოს გამოსახული. იცით რომ რუსეთისკენ იწევდა, ეხლა ევროპისკენ და ამერიკისკენ და კარგად ასახავს აი ეს პლაკატი მის ამბივალენტურ ბუნებას. და ბოლოს ბატონები უგულავა და მელია ერთ პლაკატზე უნდა იყვნენ კომპაქტურად გამოსახული. აი თქვენ ხედავთ აი ამ პლაკატს, ნახეთ. ბატონი უგულავა და ბატონი მელია. მაშასადამე ერთმანეთს ქალაქ თბილისის მერობისთვის შეერკინებიან, როგორც იცით, ნარმანია, კუკავა, მელია და უგულავა. და აი წარმოვიდგინოთ როგორი იქნება მათი რადიო დებატები. გთხოვთ ჩართოთ ფირი. სივე იქ თბილისში ჯგირ. მუშინ მაგალითად ათ ყველა რეგდოთი შენ? სინთე მერჩეს, წყალ მერჩეს, შარა მერჩეს, პატრული მერჩეს, მე მუგოკონა. ახ, რო შაგიუნდე. გამორთეთ, გამორთეთ. ვა ჩქიმცოდვა, ვა. რეკლამის შემდეგ დაპირებული ბოდიში და მიშა მესკი.